Ჯერად რუსთაველის გამზირიდან გვიერთება ალექსანდრე სანდრო ბარამიძე, თავისუფალი დემოკრატების წევრი, წარმომადგენელი. მოგესალმებით, ბატონო სანდრო, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენი პოზიცია მაინტერესებს და თქვენი შეფასება. ხომ არ არის დრო უკვე აქციებიდან საუბარი გადავიდეს ოთახში მაგიდასთან, სადაც დაიწყება კონკრეტული თემებზე მოლაპარაკება იმაზე თუნდაც, რასაც ითხოვთ, რომ დაიწყოს არჩევნები, ჩატარდეს პროპორციული სისტემით? როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს აქციები? თუ სწორად გავიგე, პროპორციული არჩევნების თაობაზე მეკითხები. არჩევნ ხომ არ არის თქო დრო უკვე, რომ რუსთაველის გამზირიდან გადაინაცვლოს ამ პროტესტმა და მოლაპარაკების კაბინეტში ხომარჯობია უკვე დაწყება მოლაპარაკებების პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, რასაც ითხოვთ ამ აქციებს? დიახ, გადაინაცვლოს, ეს უკვე ხალხის ნებაზე არის დამოკიდებული. ხალხს აქვს უფლება, რომ გამოვიდეს პროტესტით ქუჩაში და რამდენ დღესაც მოუნდება ამ პროტესტის გაგრძელება, იმდენ ხანს გასტანს ეს ყველაფერი. ეს რასაკურველი არ უშლის ხელს იმას, რომ პარალელურად დაიწყოს ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები პროპორციული თაობაზე. თუმცა აქ მოსალაპარაკებელიც არაფერია, რადგან მოგახსენებათ, რომ 20-მა პოლიტიკურმა პარტიამ უკვე შევაგროვეთ დაახლოებით 300,000 ხელმოწერა და შევიტანეთ პარლამენტში იმისათვის, რომ შევიდეს კონსტიტუციაში ცვლილება მომდენო არჩევნების სრულად პროპორციული წესით ჩატარებასთან დაკავშირებით. მოსალაპარაკებელი აქ უბრალოდ არაფერია. როდესაც საპროცედურო საკითხთა კომიტეტი განიხილავს ხელმოწერების ნამდვილობას და მიიჩნევს, რომ ისინი ნამდვილია და ისინი ნამდვილია, მე ამაში შემელია დავარწმუნო ყველა, ამის შემდეგ უკვე საქმე უნდა გადაეგზავნოს პარლამენტის ბიუროს, რომელმაც უნდა შექმნას საკონსტიტუციო კომისია და დანიშნოს ერთვიანი საერთო სახალხო განხილვები. ამ ერთვიანი საერთო სახალხო განხილვების პროცესში და შემდეგ უკვე განხილვების დასრულების შემდეგ, როდესაც საქმე დაბრუნდება პარლამენტში და ჩვეულებრივად კონსტიტუციური კანონპროექტის განხილვა დაეწყება, აი ამ პროცესში გამოჩნდება რამდენად ხელისუფლება იზიარებს ამ ძალზე მნიშვნელოვან ინიციატივას და ეს ინიციატივა დღეს უკვე მთელი ქართული მოსახლეობის, საქართველოს მთელი მოსახლეობის მხარდაჭერას, ასე ვთქვათ, იმსახურებს, იმიტომ რომ აქციაზეც მოგახსენებათ, ორი დღის განმავლობაში და მესამე დღეა უკვე ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური მოთხოვნა სწორედ ეს არის, ხელმოწერების რაოდენობას რო თავი დავანებო და სხვა შორის ხელმოწერების შეგროვება კვლავაც გრძელდება. ასევე მოუწოდებ ხელისუფლებას და თითოეულ დეპუტატს სრული სერიოზულობით მოეკიდნონ ამ ამბავს, იმიტომ რომ როდესაც ისინი ცინიკურად რამდენიმე ხნის წინ ჯერ კიდევ მათ შორის პარლამენტის ყოფილი უკვე ყოფილი თავმჯდომარე ცინიკურად ეკიდებოდა ამ საკითხს, რომ თითქოს ეს დახურული საკითხია და პარლამენტი არ მიუბრუნდება ამას სერიოზულად არ წაღიქვამს, ეს პარლამენტის თავმჯდომარე მოგეხსენებათ, რომ ასე ვთქვათ, გადააყენეს თანამდებობიდან არც თუ მთლად, ასე ვთქვათ, ღირსეული ფორმით, სიტყვაც კი არათქმევინეს, რასაც სხვა შორის არც იმსახურებდა. აქედან გამომდინარე, მე თითეულ დეპუტატს მოუწოდებ, რომ მოეკიდოს ამ საკითხს სრული სერიოზულობით და როდესაც საერთო სახალხო განხილვების პროცესში დაინახავს, რაოდენ დიდია საქართველოს მოსახლეობის ხარდაჭერა, ეჭვმეპარება, რომ რომელიმე დეპუტატმა წინააღმდეგი გამოთქვას ამ ინიციატივის მიმართ. ბატონო სანდრო, ეს არ არის ხანმოკლე პროცესი. ამის პარალელურად, სანამ მიაღწევთ აი ამ გეგმას, რაც თქვენ ახლა მოგვიყევით, აქციები გაგრძელდება თქვენი აზრით? ჩვენ კადრში ვხედავთ, რომ დღეს წინა დღეებისგან განსხვავებით არ არის იმდენი ხალხი. ესეთ აქციები რა თქმა უნდა გაგრძელდება. აქციები რა თქმა უნდა გაგრძელდება, ეს შეიძლება ამას არ კონდეს ყოველდღიური ხასიათი, თუმცა შეიძლება კონდეს კიდეც. მაგრამ როდესაც საერთო სახალხო განხილვის პროცესში და მეორე პარლამენტის მიერ ამ საკითხის განხილვის პროცესში შესაბამისი გადაწყვეტილებების დრო დადგება, აი მაშინ ნართლა იხილავს ყველა ძალიან სერიოზულ აქციებს იმ გვარს, როგორცაც ჩვენ ვხედავდით ამ ორი დღის განმავლობაში თბილისის ცენტრალურ ქუჩაზე. გასაგებია, დიდი მადლობა ალექსანდრე ბარამიძე, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში თავისუფალი დემოკრატების წევრი. ახლა